მე ვარ დავით ადამაშვილი 20 წლის ბორინსიდან. ფინანსური პრობლემების გამო ჩემი მშობლები წავიდნენ საზღვარგარეთ. ამის შემდეგ მე და ჩემი ძმა ვცხოვრობთ მარტო. მშობლებს ყოველთვის ხმიანებით ტელეფონისა და Skype-ის მეშვეობით. თამარი შოთა თორნიკეთ დავით. აუნჯობა. პრივეტ. ახალია ყველას ერთად რომ ხედავთ, ლამაზები ხართ და გეგის ბუს ხარია. X-Factor-ში მონაწილეობა გადაწყვიტე, იმიტომ რომ მიიღო უფრო მეტი გამოცდილება. მე ვამაყობ რომ შენ მოხვედი ჩვენთან პროექტში და ძალიან ბედნიერი ვარ. ელოგებით მოუწევა ჩემს გამოსვლას დავით. მე შევეცდები რომ ჩემი შესაძლებლობები კარგად წარმოვაჩინო და ბევრს ვიმუშავებ იმისათვის რომ შემდეგი ეტაპი წარმატებით გადავლო. The swords of a soldier know that a club's and weapons are for. I know the diamonds mean money for their sides, but that's not the shape of my heart. But that's not the shape. შეიძლება ვინმე შენზე მეტი ვოკალური მონაცემები კონდეს, მაგრამ ყველაზე ძალიან შენ კონცერტზე მინდა რომ მოხვდე. დავით, როგორი ხარ, იცი? აი რაღაცნაირი სათნო და კეთილი სახე გაქვს და ჩემი გული პრინციპში პირველ რიგში ამით მოიგე. დავითი არის ძალიან მუსიკალური და მისთვის რაღაცა მგონია რა ცოტა დისკომფორტია კონკურსში ყოფნა, იმიტომ რომ ის სხვაგან ზომილებიდან არის და მე ერთადერთი რისიც მეშინია, ერთადერთი რომ შენ ხარ მგლებში. რა თქმა უნდა, კარგი გაგებით და არ შეგჭამონ. მეტი არაფერი, ეჭვი არ მეპარება შენში, შენ არაჩოლებრი. ერთადერთი არის ეს. მაშასე, გადაწყვეტილების დრო არის და შენ უნდა გვითხრა, დავითი პროექტი რჩება თუ მიდის სახლში? მაყურებელი ამას შენს გარეშეც შეამჩნევდა. დათო ძალიან თავმდაბალი ადამიანია, ხედავთ როგორ უხერხულად გრძნობს ამ ხელასელაზე და ამდენი მაყურებლის წინ თავს. მე აქ უნდა დავეთანხმო სოფოსაც და უნდა ვიფიქრო იმაზე, რამდენად ღირს ამ თავმდაბალი კრავის შეგდება ამ გლებში. ისე გიორგი, ცოტა დავითისგან თავმდაბლობა რო გესწავლა, არ იქნებოდა ურიგო. ვიცოდი რომ ამას ეწოდა. ერთით ნოლი. ესე გამოდის, რომ ერთ-ერთი მგელი ვარ, რომელმაც შეიძლება შეჭამოს დავითი. მაგრამ მე ამას არ ვაპირებ, დავით შერჩები პროექტში. და თითოეულ თქვენ თაგანს გისურვებ წარმატებას და შოუს ბოლომდე შეგენარჩუნებინეთ ეს სკამები, რადგან არავინ არ ვიცით რა მოხდება.